Şuadğamşı idobisi asek sudat skraze uxtobit ertmanin ses radio fortuna agadetsemi çvidir çeva psikologizgan memarda karumize varda çemi dğevandeli gadetsemist umari aris pozitivuri psikokonsultanti Ekaterina Qipiani romasets miwesalnobi zalyan didi matloba imistis rom gamonaxet ro khar çemi dğevandeli gadetsemist umari da tema aris isiti saintereso ase vtkat bevri adamianistvis ikidan gamdinere rom zogi adamiani mteli tskhovrebis manzilze aris am protsesis ძიებაში ცხოვრების არსი და მისია. არც ისეთი მარტივი თემა, რომელსაც უნდა შევეჭიდოთ როგორ ხარ ეკა. კარგად ვარ მარტა, მოგესალმები. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ ისე ვარ შენი სტუდიის სტუმარი. მივესალმები მაყურებელს და მსმენელს. ყოველთვის ძალიან საინტერესო გადაცემები ხარ წარმოდგენილი. ვიტყოდი, რომ ეს ადამიანებისთვის ძალიან სასარგებლოა და თემა ძალიან საინტერესოა და ნამდვილად რთულია შეჭიდება ამ თემასთან თითოეულ ჩვენთაგანისთვის. ყველანი ვიტექით ხო ამ გზაზე და ვფიქრობ, რომ ეს არის პროცესი, რომელსაც ჩვენი ღირებულებათა სისტემა განსაზღვრავს და ძირითადად როგორც ხდება, სურვილი არის ხოლმე თავსმოხვეული, სამწუხაროდ, რადგან ამას ოჯახი განაპირობებს ან ახლობლები, როცა პატარაობიდან ჯერ კიდევ გიგეგმავენ, რომ შემდეგ ამოხვიდე ექიმი, იურისტი თუ ასე შემდეგ, გვირჩევენ ისინი პროფესიებს და ჩვენც დავადგებით ხოლმე ხო ამ გზას და ვიწყებთ განვითარებას. შეიძლება ძალიან წინ წავიდეთ კარიერულად, მაგრამ არ ვიყოთ ბედნიერები. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მისია არის იქ, სადაც საყვარელ საქმეს აკეთებ და თან ხარ ძალიან ბედნიერი, ხო? თუმცა ვცხოვრობთ სოციალური მედიის განვითარების ეპოქაში, ინფლუენსერების ხანაში და ხშირად არის მიმბაძველობა და მოსწანთ ხოლმე წარმატებული ადამიანის ცხოვრება, კარიერა და ცდილობე, რომ მას მიემსგავსონ, ხო? ვიღაც ყავთ ისეთი მისაბაძი ადამიანი, რომლის გზასაც გაყვებიან ხოლმე, მაგრამ აღმოჩნდება ამ გზაზე დადგომისას, რომ ძალიან ბევრ სირთულეს აწყდებიან, ან ეს ბევრ შრომას მოითხოვს, ან ბევრ უნარს მოითხოვს. ყველა ადამიანში არსებობს უნარი, მაგრამ ეს რამდენად კიდე შენ განავითარო, ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული, რამდენად მოგწონს, რასაც აკეთებ, ხო? შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მისიის პოვნა სწორედ მთელი პრინციპები ამაშია, ვიპოვოთ საქმე, რომელიც თან გვაბედნიერებს. ან ყოველში გვახმარებიან გვინდა არ გვინდა მშობლები, ანუ როდესაც პატარა ასაკში ბავშვს აქვს რაღაც კონკრეტული უნარები, უფრო მეტად განვითარებული ინტერესები, უფრო მეტად განვითარებული ვიდრე სხვა ბავშვებს, ამას უნდა მივაქციოთ, როგორც მე ვხდები ყოველ შემთხვევაში ყურადღება, იმიტომ რომ შენ აღნიშნე ესეთი რაღაც, რომ ხშირად მშობლები გავლენას ახდენენ თუნდაც პროფესიის არჩევაზე და ეს ხდება ნედ გაუცნობიერებლად და ისევ მათი ინტერესები იკვეთება აი ამ პროფესიის არჩევის დროს. მშობლებთან დამოკიდებულებაზე მინდა გკითხო, ანუ როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ სწორი მიმართულებით მიყავს თუნდაც პატარა ასაკში შვილი და არ იკვეთება იქ მე მინდოდა და ჩემ გზას მინდა რომ გაყვე ეს. კი, ძალიან საინტერესო კითხვა და მე ვფიქრობ, რომ მაინც იმ პირველადი უნარების განვითარების პერიოდში ყალიბდება ეს ყველაფერი. ჩვენ მშობლებს რატომღაც ეგოისტურად გვინდება ხოლმე, რომ ჩვენი მიზნები განვახორციელოთ ჩვენ შვილში და მათ არ ვაძლევთ არჩევანის თავისუფლებას. თუმცა ხო პირველი ნაბიჯები სწორედ ამ დროს უნდა გადადგას ხო ადამიანმა იმ უნარების განვითარების დროს, როცა ჩნდება დამოუკიდებლობის სურვილი, ხო? უნდა მივცეთ და დავაკვირდეთ, ანუ მოусმინოთ ჩვენი შვილის ინტერესებს, ხო? მისთვის რა უფრო საინტერესოა, ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან კარგია, როცა შვილს ვახერხებთ და მრავალ მხრივ განვითარებაში უწყობთ ხელს, მაგრამ შეიძლება ეს ყველაფერი ისე როგორც მუსიკალური სასწავლებელი იყოს ჩემთაობაში ძალიან ისეთი პოპულარული ან სამედიცინო ან იურიდიული განათლება, ყველა ოჯახი რატომღაც ცდილობდა, რომ საზოგადოებისთვის ესეთი პიროვნება უფრო მისაღები და საინტერესო იქნებოდი, მაგრამ არავინ ფიქრობდა ამ პერიოდში იმაზე, რამდენად იქნებოდა ეს თვითონ ადამიანისთვის ბედნიერების მიმნიჭებელი თვითონ პროცესი, რასაც ეს ადამიანი ემსახურებოდა. და თუ კი დავაკვირდებით ადამიანს, რომელიც უკვე ძალიან წარმატებული და ბედნიერია, მას ნაპოვნი აქვს მისია, რომელიც თვითონ აღმოაჩინა საკუთარ თავში. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მისიის პოვნის პროცესში მაინც კითხვების დასმა საკუთარ თავთან. ვინ ვარ მე? კითხვა, რომელიც თითქოს მარტივია, თუმცა პასუხის გაცემა ძალიან ბევრს უჭერს ხოლმე ეგა. ანუ როგორ უნდა მივაგნოთ საკუთარმეს? აი, ყველაზე მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ძალიან ხშირად მესმის სამწუხაროდ მე ჩემო ოჯახმა სხვა მიმართულები წამიყვანა და ამას ტრაგედიად თვლიან და ან აშინებთ ის სტერეოტიპები, რომელიც ქართულ ეთნოფსიქოლოგიაში ძალიან ისე ვთქვათ დიდ ბლოკებს და შეზღუდებს გვიქმნის საკუთარ თავში, რომ არსებული სტერეოტიპის მიხედვით საზოგადოებისთვის უფრო მოსაწონი ადამიანი უნდა იყო ვიდრე საკუთარი თავისთვის, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ თუ დავფიქრდით
ის შენთვის არის უკეთესი. კი, და თუ მოვწყდებით ჩვენ ამ საზოგადოებრივ აზრს და პირველ რიგში საკუთარ თავს მოусმეთ, აი აქ იწყება თვითონ პროცესი ძალიან სასიამოვნო შეცნობის. რა გსურს, რა არის ჩვენი მისია და არსი ცხოვრების და ვეკითხებით საკუთარ თავს, ვინ ვარ მე, საიდან მოდივარ, რას ვაკეთებ ჩემთვის ან სხვისთვის და რასაც ვაკეთებ ეს რამდენად და როგორ აისახება სხვა ადამიანებზე და თვითონ ის პროცესი, რასაც ჩვენ იმ მომენტში ვქნით, რამდენად გვანიჭებს ბედნიერებას. ანუ საბოლოო ჯამში ამ კითხვებზე პასუხს მივყავართ ხოლმე იმ გზამდე, რომელსაც შეიძლება მისია ეწოდოს. შეიძლება ითქვას, რომ ადამიანები, რომლებიც საკუთარი ცხოვრების არს ვერ აგნებენ, ასე ვთქვათ, და ეს ხშირად ხდება და ამას ხშირად რაღაც გარკვეული ასაკის შემდეგ ამბობენ, ის ხმამაღლა შიშებს რო დაუკავშიროთ. ანუ არა მარტო სტერეოტიპებს, არამედ რაღაც გარკვეულ შიშებს, რომელიც ასევე ბავშვობიდან იღებს სათავეს. კი ბატონო, და ეს შიშები ციდან მოდის, როცა ადამიანებს ეუბნებიან, რომ მან რაღაცა განსაკუთრებული, მნიშვნელოვანი და გრანდიოზული უნდა შექმნას. ამ დროს შეიძლება ის, რომ ადამიანი აღზრდის კარგ შვილებს, გააშენებს კარგ ბაღს, ან ელემენტარულად ავიღოთ, არის კარგი ფიტნეს ინსტრუქტორი, ხო? მისთვის თუ ეს მისია, ანუ მასში თუ იხარჯება ბოლომდე და ანიჭებს ბედნიერებას გუშინდელ შემთხვევას მოვიდან, მაგალითად გაიხსნა ფიტნეს დაარბაზები და წავედი სავარჯიშოდ და ჩემი ფიტნესი ინსტრუქტორი დამხვდა უბედნიერესი და მითხრა რომ დღეს თითქოს მილიონი მოვიგე. ანუ მისთვის ეს განცდა მილიონთან ასოცირდება, ხო? იმიტომ რომ უყურს მას თავისი საქმე, მიუხედავად იმისა რომ პანდემიის დროს ხელფას მიხდიდნენ, ეს კი არ იყო მნიშვნელოვანიო. ის რომ ვემსახურო საყვარელ საქმეს. შესაბამისად თუ კი ჩვენ იმაზე არ მოვაქცევთ ფოკუს, რომ აუცილებლად საზოგადოებისთვის რაღაც გრანდიოზული უნდა შექმნათ, ჩვენმა ნაბიჯებმა მსოფლიო უნდა შეცვალოს და პატარ-პატარა მისიებით ვიქნებით ბედნიერი და ამბილიკებს დავადგებით, ზუსტად ვიცი, რომ ეს აუცილებლად ადამიანს ბოლომდე მიიყვანს იმ წარმატებამდე, რომელიც მას ბედნიერებას მიანიჭებს. ფოჩერს წარმატებაც აღიქმება ხოლმე, ესეც ალბათ ერთგვარი სტერეოტიპული დამოკიდებულებაა, როდესაც მაღალი შემოსავალი გაქვს, ანუ რაღაც საქმეს აკეთებ და გაქვს მაღალი შემოსავალი და აი მაშინ აღიქმები წარმატებულად. ანუ რეალურად ჩემთვის პირადად წარმატება არის, როდესაც იმ საქმეს აკეთებ, რომელიც მოგწონს, რომელშიც ასე ვთქვათ, საკუთარ თავს ხედავ, ბედნიერებას იღებ და ამაში პლუს ერთიან უკვე ანაცხოვრებას. ეს არის, მე ვფიქრობ, უკვე წარმატება და რაღაც ნაწილობრივ საკუთარი მესპოვნა. რა თქმა უნდა, სულ მახსოვს პატარა რომ ვიყავი დედა იძახთა, რომ აი რა ბედნიერები არიან ხელოვანი ადამიანები, ისინი ემსახურებიან თავიანთ საქმეს, ცეკვავენ, ღერიან და ამაში უხდიან კიდევაც თანხას და იცით რა, მე ვფიქრობ, რომ მართლა ეგ არის, ბედნიერება შენ ემსახურებოდე შენ საქმეს და ეს ანაზღაურებაც ისე მოდიოდეს, რომ საერთოდ არ გახსოვდეს, რომ ამაში ვიღაცა თანხას. თუ პირიქით ხდება და მარტო ძალიან ბევრია დამერწმუნები ჩვენ ირგვლივ ესეთი, რომ სწორედ იმიტომ რომ მქონდეს მაღალი ანაზღაურება ადამიანი იტანჯება და იქამდე ჯანმრთელობაზეც აისახება, ხო? ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ეს არ არის მისია. ეს არის განსაზღვრული უკვე განპირობებული სხვადასხვა საშუალებების მოპოვების გამო და ყველა ადამიანი. თუ საპირადად მე ვიცნობ ისეთ ადამიანებსაც, რომლებსაც ჰქონდათ საკმაოდ მაღალი ანაზღაურება და სამსახურები და რაც მიხვდნენ, რომ იქ მუშაობა მათ არანაირ ბედნიერებას არ ანიჭებდათ, დაავტოვებიათ თანამდებობები და წასულან სხვადასხვა სამსახურებიდან. ანუ ესეც ისეთი დროებითია, მე ვფიქრობ, ეკა, ანუ რაღაც გარკვეულ დროს მატერიალურით ივსებ და შემდეგ ხვდები, რომ ეს ბედნიერებას არ განიჭებს და მერე მიდიხარ. ძალიან მისასალმებელია, როცა ზრდასრულ ასაკში და განსაკუთრებით წლები როცა გემატება, ადამიანი გაბედა, გადადგა ნაბიჯს და ვთქვათ, შენ მქონდა რაღაც კარიერა, მიაღწიე, ყველა გაქებდა და ყველასის უკვე ვთქვათ, ერთი პროფესიით ახარ წარმოდგენილი, ხო? მაგრამ რაღაც გააკლია საკუთარ თავში და აღმოაჩინე, რომ თუნდაც ასაკში შეიძლება მოცეკვავე გახდე და ძალიან ხშირად ვიძახი ამას აკვიატებული მაქვს, არ ვიცი რატომ. აი ამ შემთხვევაში შენ რომ ახალი ნაბიჯი გადადგა, ისე როგორც ბავშვმა, ბავშვს ხომ არ ეშინია და არ აშინებს, ვთქვათ, როგორი შედეგები იქნება, რა შეცდომებს დაუშვებს, ხო? თუ დაუკვირდებით, ყველა წარმატებული და ბედნიერი ადამიანი არის შინაგანად დიდი ბავშვი, რატომ ის არ უშინდება ახალ ნაბიჯებს და რისკებს და შესაბამისად ეს ძალიან მისასალმებელია, როცა ადამიანი განსაზღვრულ კარიერას თუ მიღწევებს ტოვებს და ახალ მიზანს დაისახავს და აუცილებლად აღწევს კიდევაც. ესეც სტერეოტიპული დამოკიდებულებაა, რატომაც ვერ დგამენ ამ ნაბიჯს ჩვენ საზოგადოებაში ხშირ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში რაღაცები იცვლება და მე ვფიქრობ, რომ ბოლო პერიოდში ეს ცვლილებები სახეზეა, რაღაც მიდგომები შეცვალეთ და ვამსხვრევთ ამ სტერეოტიპებს, ასე ვთქვათ. ეკა, როგორ იქნება შენი კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები ადამიანებს
ადამიანებისთვის, რომლებიც ახლა გაცნობიერების პროცესში არიან და ჯერ კიდევ ვერ გადაუწყვეტიათ რა უნდათ. ან თქვათ აქვთ არჩეული პროფესია, მუშაობენ წლები ამ პროფესიით და ვერ გრძნობენ თავს ბედნიერად. მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ადამიანი უკვე მოგვიანებულ ესეთ ასაკში, როცა მოხუცებულობა დადგება, არ უნდა ჰქონდეს უკმარისობის გრძნობა, რომ რაღაც უნდოდა და ძალიან ხშირად მესმის სამწუხაროდ, რომ დედამ შემიშალა ხელი, მამამ შემიშალა, მეზობელმა ნათესავმა და უნდა გამოვიდეთ, მე მგონი, ვიღაცის ჩრდილის ქვეშ ყოფნისგან, ხო, ავიღოთ საკუთარ თავზე პირველ რიგში პასუხისმგებლობა და თუ კი რაიმე უცნობა ქონდა ცხოვრებაში, თუნდაც მოგვიანებულ ასაკში, თუმცა ასაკს არა დროს არ აქვს ეს ვადები და ხანა, დავიწყოთ და ვცადოთ. და ძალიან ხშირია შემთხვევა, როცა სცადეს, მაგრამ რაღაც არ გამოუვიდოთ და ეს უკვე ხდება რაღაც დაბალი თვითშეფასების ან იმედგაცრუების მიზეზი და ამ ადამიანებს მინდა უთხრა, რომ ეს იმიტომ არ მოხდა, რომ მათ უნარები არ გააჩნიათ. ადამიანი ვიცით, რომ ამოუწურავი რესურსები საბადოა. ეს მოხდა იმიტომ, რომ ისინი არ დაადგნენ იმ გზას, რაც მათია. ამიტომ თითოეულ ადამიანს ურჩევ, დაიწყოს კონკრეტულად იმ საქმის და იმ მიმართულების ძიება, რაც მას ბედნიერებას მიანიჭებს, ეს შეიძლება სულაც არ იყოს გრანდიოზული და რა თქმა უნდა მთავარია, რომ იყოს ბედნიერი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ იყავით ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. არც ისეთ მარტივია ამ ყველაფერს, რომ მიაგნო, თუმცა შენ როგორც აღნიშნე, არსებობს კითხვები, რომელიც საკუთარ თავს უნდა დაუსვა და აქედან გამომდინარე მიხვიდე რაღაც გარკვეულ ეტაპამდე, დასკვნამდე და განახორციელო შემდეგ ეს ყველაფერი შენს ცხოვრებაში. იმიტომ რომ ჩვენ ვიცნობთ ძალიან ბევრ ადამიანს, მეც და ალბათ შენს, რომელმაც შეცვალა საკუთარი ცხოვრება წლებთან ერთად, მიდგომები დაანგრიეს, დამსხვრეს სტერეოტიპები და რაც ყველაზე მთავარია, გახდნენ ბედნიერები. იმიტომ რომ რეალურად როცა ფიქრობ რა არის შენი ცხოვრების მთავარი მისია, ასე ვთქვათ, ან პირველ რიგში შენ უნდა იქნას თავი ბედნიერად, რომ შემდეგ სხვები გააბედნიერო, აკეთო ის საქმე, რომელიც გიყვარს, თან კარგად აკეთო და შემდეგ უკვე იყოს სტიმული სხვა ადამიანებისთვის. დიდი მადლობა ეკატერინე ყიფიანს უსმენით 6-ზე და 9-ზე, წარმატებები მინდა გისურვო. ჩემ დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ხვდებით ერთმანეთს მომდევნო კვირაში ახალი თემით და ახალი სტუმრით. დრაკით.